Sagam și dobi să pierd apreciere și a cronicar va să adze, ha de toate aceste scandale au înjau și tânăr. Sagam și dobi să. Mosa martre cuțu a sune bli a giare ba cronica standam mi se gata toate le ba romlis camut xadeba opoziția am da astro. Arceunepsi damarcxebulebis dezinformațiuli campanie de paktebi usapuzlo braldebebis perispir. Opoziției morigi mxileba Shalva Papuashvilisgan. Procuraturii naționale, magistrat Musa Martlestan, rugura pireps opoziția braldebebis da sabutebas. Gegmis madziebeltam sulelobat Tbilisis kuchebshi 10 dghe archevnebidan da khalkhis gabrazebis chashlili kampaniya. Naționalul მოძრაობის პროვოცირებული ძალადობა იცნის საარჩევნო უბანზე პროვოკატორთა ნაწილის ვინაობა ცნობილია მესამე სექტორი და საერთაშორისო შემფასებლები დუმილ წინ არჩუნებენ. Როგორ აფასებს ეუთო ოდირი ქართული ოპოზიციის და ევროპის მიერ მოწონებულ მოლდოვის არჩევნებს. Ochmedi vicepreședinte, copilul președintei Spirispir Samirski, șertebul iștatebi, tetris ahlis ormuțta, meșide lider silce, s-activa basakma utmagalia, tunca, razgadat cu etsamum ceveli, tulat prognozire vadia, țina sa arcenu periodi, s-acma udadza bulacari marta, da candidatebis rating epșoris, schaubac minimalul rico. Iștatebis de dekalak și Mariam Gigani Mușaovsta, cronikis etersuet teba. Mogesalme Bitleva, în America, șerte buștate și istoriul Limnișnul Obiskenci scris procese în imdinare obshalhi, copil prezident Donald Trump, sada viceprezident Kamala Harris, șoris acateps Archevans. Am început act Ioba Diliș, vidisati Dan Sakmaud Magalia, am tutepșit cuen Washington și Ertert Sarcevno, ubantabim copebit, sada Sakmaud Grzeli, Rigidgas. Am început să hmis mitema nebismieri Matvis Sasurveli, Pormicheud Lia, Matchoris, electronul Limotskobilo Bebismeșu. Tu postit. Am urcevali lebic amerastan saubars tausari de ben umetesoba, tumca isini visat gave saubret, ime dovne bedrom arceu nebi ședegebi ikneba samartliani, holo ahlad arceuli prezidenti, ikneba halkis interesebze orientirebuli. Imedi Max Romaric neba caosi, Washington și Exian Rizare ulobișem de Gadmovedida, Imedi Max Olaperi normal ura ceaiulis. Mesa arceu sistemism gerada, vime dovne prom arceu nebic argișe de ghita sruldeba. Am არჩევნების განველი სამართლიანობას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. Უჭირდება ცვლილება, რომელიც ხალხისთვის იქნება ინკლუზიური და უზრუნველყოფს თანასწორობას. Ქვეყნის ლიდერი ხალხზე უნდა ფიქრობდეს. Cine s-a arceunut campaniei ritoric iscatuali sinebit Donald Trump, am urcevo spirde bam și dobas ucrainis omis dasrule bas, mesam sopliomis tawidanari de basta cu aneși economic urim dgomare obis ca um jobese bas vicepreședinti Kamala Harris și pirobas debsrom ca prezidenta bișem tchoa și daița scoela americelis uplebas, holomisim martoloba americistui sikneba ahali dasatrisi. Ravdena da cine s-a arceunut campaniei cu dasrule bulia prezident obis candidata bidres am urcevo suca socialuri xelis meșobit mimartavenda. Am urcevoleps mă uțodăbăin rom hma auțilebă da apixiron. Oficialul a dat cea unei bistrii a ei americii istoria și cu elazem nișnulovanit greicneba. Am împreună te entuziasme pixact să absmat surt America cu laudi de buliga xadon. Am împreună te grțeli rigebi kneba radrucarunda dacțirdet. Auzile blat da pixiret să cu tarixma. Radical comunist democrate absurtrom sâxtșit axuidet. Cuenki di de buliga marjueba guacneba. Karze taukakunet amomrchevlebs, taureket khma miatsudinet megobrebsa da ojakhis tsevrebs. Ertat qvelaze didebuli istoriis akhal tavs davzert. Arceunebis dghes mteli Amerikis Sheertebuli Shtatebis mashtabit usaptkhoebis uprecedentod magali zomebi aris miqebuli. Saidumlo samsakhuri adgilobriv politsiastan ertad tanamshromlobs da sagangebo rejimshi mushaoben isini Washingtonshi tetri sakhlisa da samtavrobo shenobebis garshemo aghmartulia rkinisa da betonis barierebi kritikuli obyektebis dasatsavad aseve damatebit gamoqopilia vertmfrenebi mzveravi dronebi kholo shenobebis sakhuraobze mobilizebulebi arian snayperebi usaptkhoebis analogiuri
გმარი შემუშავებული იმ შენობების დასაცავად, სადაც მიმდინარეობს ბიულეტენების დათვლის პროცესი. Სამართალდამცველები ასევე მზადარიან ნებისმიერი ძალადობრივი ინციდენტისა თუ არეულობისთვის. Არეულობა უკვე მოსალოდნელი არის არჩევნების შედეგების გამოცხადების შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ასეთი არის ვაშინგტონში განწყობა და ამისთვის ემზადებიან. Არჩევნების შედეგების გამოცხადება შესაძლოა დროში ცოტა გაიწელოს, რადგან დონალდ ტრამპსა და კამალა ჰარის შორის თანაბარი რეიტინგების გამო შესაძლოა ძალიან მცირე სხვაობით გამოვლინდეს ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში. Გამარჯვებული საარჩევნო უბნები შტატების მასშტაბით სხვადასხვა დროს, ზოგან საღამოს 6-ზე, ზოგან 7-ზე და 8-ზე დაიხურება. ვაშინგტონში საარჩევნო უბნების დახურვას უკვე საღამოს 7 საათისთვის ველოდებით. Დიდი მადლობა მარიამ, ვაშინგტონიდან ქრონიკის პირდაპირ ეთერში მარიამ გიგანი საუბრობდა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ევროპის პოლიტიკური გაერთიანების სამიტის მონაწილეებს სიტყვით მიმართავს. უნგრეში ამ ფორმატის შეხვედრა მე-5-ე ტარდება და ძირითადი თემა ევროპის უსაფრთხოების გამოწვევებია. ბუდაპეშტში შედგება თემატური დისკუსიები მიგრაციის და ეკონომიკური უსაფრთხოების დაკავშირებადობის, ენერგეტიკის და ტრანსპორტის, საინფორმაციო ტექნოლოგიების და გლობალური ვაჭრობის შესახებ. პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე იმ დისკუსიაზე გამოვა სიტყვით, რომლის მთავარი თემა ეკონომიკური უსაფრთხოება და დაკავშირებადობაა. Საქართველოს დელეგაციაში არიან საგარეო საქმეთა მინისტრი და მთავრობის ადმინისტრაციის უფროსიც. Ახლა როგორ დაასრო ალეკო ელისაშვილმა მოსამართლეს გადაწყვეტილების გამოცხადება. მოვლენების ქრონოლოგია აჩვენებს, რომ ოპოზიციის წარმომადგენელმა აქციის მონაწილეებს თეთრი წყაროს სასამართლოდან სიახლე იმ დროს აცნობა, როდესაც მოსამართლე ხუჭუა ჯერ კიდევ სათათბირო ოთახში იყო. Am pactat iar anaclip scandalurile tavat Vladimir Khuchuas comentarii romelic cronicii jurnalistii Machacera. Kitwab Mamusamahle, standarde bidan gaikwana da pirda pir opoziții politicuri velze sheikwana. Rogor mivida Khuchua, Khmismicemis parulobis darguevis da destore bande. Mariam Kartvelis shuli siujetitan bersa intereso detals ka egept. Gabeda, tetrit aroși, mosamartlem, tot cu aroba rulobă, e cu darul. Oți s-a atit de urmă de troamedizotim. Aleco elisa șule, mosamartle, Vladimir Khuchuas, Gerard Gamoc, Hade, Bulgadec, Hotile, Baspir, da prieteni și ați hadeps, pir da prieteni scadr și chansrom, elisa șule, kit hulop, șet, hobinebas, da ramdeni mețam și im gadec, Hotile, Bas, zeim, obsromelic, erti s-a atit șem de Gamoc, Hade, ba, am tros, tetrit aros raionul sa samartlo și mosamartle, Khuchuas, a tatviro, otah și im opeba, dar bășiki, hareb. Ელოდებიან ელისაშვილი სასამართლოს გადაწყვეტილების წინასწარ გამოცხადებას არ წყვეტს 21 საათი და 11 წუთი. Gabeda tetri tsqaros mosamartlem Aleko Elisashvilis am ganzkhadebidan titkmis 40 tsutshi mosamartle Vladimir Khuchua gadatsqotilebas asajaroebs rogor da saidan itsoda opozitsiam tsinasar jerar gamotskhadebuli gadatsqotileba kitkhvam mosamartle Khuchuas tsonasoroba da akargina. Ეს ამ ქვეყანას წინ არ წაიყვანს. Ეს სულ ესე ვიქნებით, როგორაც ეხლა ვართ. Როგორ დაფიქრეთ, კეთხო მოქალაქე ხართ, კარგად ვართ ეხლა ჩვენ. თქვენ მოგწოდ რა ხდება დღეს ქვეყანაში? ყველა მხრივ, ყველა მხრივ, ყველა მხრივ. სამოქალაქო საზოგადოება, მოქალაქეები, ადამიანები, ამ ქვეყნიას, რომელიც ჩვენი ქვეყანაა, ცოტა სხვაგვარად შევხედოთ რა. Საიდან და ვისგან მიიღო შეტყობინება ელისაშვილმა მოსამართლის გადაწყვეტილების გამოცხადებამდე 1 საათით ადრე? სკანდალში გახვეულმა ელისაშვილმა პასუხის არიდების რამდენიმე მეთოდს მიმართა. გაიქცა, იცრუა და ისევ გაიქცა. წინასწარ როგორ იცოდით თეთრი წყაროს რაიონული სასამართლო? წინასწარ ვიცოდე რა. არა, 20 საათი აქედა რა და ხო ამას რეზენტელები. 20 საათსა და 58 წუთზე როგორ გამოაცხადეთ გადაწყვეტილების შინაარსი, როცა 1 საათში გადაწყვეტილება? არა, აფერი უკაცრავად. არ ჩაგეწერები თქვენ არც ერთ საათში. ელისაშვილის ნაადრევმა ზეიმმა ოპოზიცია დიდ სკანდალში გახვია. ლიდერები კითხვის დასმის შემდეგ ხელს მხოლოდ ელისაშვილისკენ იშვერდნენ, თავს იმართლებდნენ და მას ეძებდნენ. ალეკო აქ არის, მე რატომ ეკითხებით? მე როგორ გიპასუხოთ ალეკოს მაგივრად? მე ვერ როგორ გიპასუხოთ ალეკოს მაგივრად, როგორ გიპასუხოთ? გუნდის წევრია, წინასწარ გიპასუხოთ, კი არ გაორბევარ კითხვას. ალეკო ელისაშვილის მაგივრად? თქვენი გუნდის წევრი. აგერ არის ალეკო და კითხეთ. წინასწარ იცოდით ამ გაწყვეტლების შესახებ? კითხეთ ალეკო ელისაშვილს. ალეკო ელისაშვილი და წუთებზე და წამებზე და პაპუაშვილის არჩევნო ბუღალტერიაზეც რა ვიცი, სხვაცაც შეგვიძლია რა კითხვა. Топтуინებმა საიდან ვიცოდით სასამართლოს გადაწყვეტილება წინასწარ, მაგას ალეკო გეტყვითო. ამ დროს ალეკოც არაფერს ამბობს და თენგოსადაა. Топтуინი იმისია, რომ განჭრიტოს. დღეიდან ეწოდოს ალეკოს ალექსი განჭრეტელი.
Martoile gândi dana șaulis nișnebze sau brobzdak itxobze pasu xepsitxos. Cartul otznebași amba benrom pacte bit dastor debate trit garos sasa martlos musa martlis gadat cotele ba opoziția stanț inastari coșet axmebuli mizaniki are ulobaiqo. Cartul otznebași xuchu as kmedebas musa martlis adamisi ujaxis opoziția stanț idro kavshire bit xnian. Xuchu as meugle opoziția sa activistia archeno bidan maleve gaqal bebaze tzerdada xela xal archeno bsat itxovda meugles gadat Istom gushi nertma mosamartle mase kanmartaye saketxi amis sapirtsone dgas 22 mosamartle da 22 gadatsqotileba romelis svanaerat khedavs am saketxs tuki miuqvebit chven am logikas rom eseti ram itvleba pavlobis dargvevat mashin gasaukmebeli ari Moldovis prezidentis archevnebi, gasaukmebeli ari Lietuvis parlamentis archevnebi. Arseobs gonivruli varaudi imisa, rom natsionalmozdraobis klasterši shemaval partieps surdat sasamartlos gamoqeneba imisatvis, rom chvens kveqanaši areulobas shemoetanat. Soret amitom aris, rom isini tsqlebis ganmavlobashi imeorebnen klans da klans axserebnen sasamartlostan mimartebit, ritas tsilobden rom erti mkhru chamoeshalat sasamartlos reputatsia, kholo meore mkhru chaekdot sasamartlo khelisupleba khelshi. Rata ასეთი გადაწყვეტილებები, რომელიც თეთრის ღაროში იქნა მიღებული, მრავლად ყოფილიყო და შესაძლებლობა ქონდათ, რომ მათ რომ ხელისუფლებაში დაბრუნებულიყვნენ. Მე საცხადვლი რომ ეს იყო პოლიტიკურად ანგაჟირებული პროცესი, წინასწარ იყო შემუშავებული სცენარი, ამის შესახებ უბრალოდ ელისავშვილმა არ იცოდა რომელ საძზე უნდა ეთქვეს და ეს შეცდომა დაუშვა. Samartlis politicur scandal smigma, Ceskos, Mosamartle Huchuas gadatsqvetileba saapelatsio sasamartloshi miaqs. Centraluri sarchevno komissiis juristebi ambobin rom sxdomaze chatarebulma eksperimentma daadastura, khmis farulobas konverti uzrunalqobs da es tavat mosamartlemats dainakha. Ar arsebobda bma konkretul amomrchevolsa da mis mier gamovlenil nebas shoris. Მიცემული ხმა იყო ფარული და აქედან გამომდინარე შესაბამისი პრინციპები იყო სრულად დაცული და უზრუნველყოფილი. Ceskos versia sadastureps xdomis chanazari mosamartle khuchua khmis mitsemis eksperimentis dros jer ambobs rom veraperi dainakha shemdeg ambobs rom 4-dan 2 biuletenze khmis mitsemis gaperadebuli tsre dainakha kholo mesame da atskhadebs rom qvela biuletenze gaperadebuli tsre iqo tvalsachino sabolot ki mesame versiit ikhamzvanela Mosamartle Khuchua, 2004-2011 წლებში პროკურატურაში სხვადასხვა მენეჯერულ თანამდებობას იკავებდა. Იმ წლებში, როდესაც საგამოძიებო უწყება ზურაბ ადეიშვილს ებარა. 2006 წელს კი ღირსების ორდენი მიიღო მიხელ სააკაშვილისგან. Კონკრეტულად რა დამსახურებისთვის, ეს დეტალი უცნობია. Შალვა პაპუაშვილი ოპოზიციის მხილებას აგრძელებს ბრალდებები ფარულობის პრინციპის დარღვევის შესახებ, რაც არჩევნებში დამარცხებულებისგან ყველაზე ხშირად ისმის ოპოზიციის წარმომადგენლებს კომისიებში არ გაუსაჩივრებიათ. Კიდევ ერთი გზავნილი ოპოზიციის გარეშე პარლამენტის პირველი სხდომის ჩაშლას ეხება, რასაც შალვა პაპუაშვილი რეგლამენტის და კონსტიტუციის უცოდინრობას უწოდებს. ნინო არგულიანის რეპორტაჟი. Mediam qalb ambat gaurtsela isats sinamduleshi ariqo da aghmoshta sabolo jamshi rom ra dezinformatsiazia saubari rodesats adamianebi ferebze khoniat turme sada mashi rodesats chava papuashvili opozitsias dezinformatsiashi amkhelda mismier gamokveqnebuli ruka dezinformatsii samizne gaxta ferebshi dakargulma opozitsiam da matma televiziebma sitsrue mizan mimartulad gaavrceles rotsa tavadats nakhes rom rukaze gamoqopili iqo is regionebi sadats tsina saarchevno kampania tardeboda da ara sakartvelo okupirebuli territoriebis gareshe am რუკაზე სადაც გამოსახული არის საარჩევნო ოლქები და გასაგებია რომ აფხაზეთში და ცხრიმანის რეგიონზე რეგიონში არჩევნები არ ტარდება და შესაბამისად იქ ოლქები შექმნილი არ არის. Ჩანდა ერთი მთავარი რამ. 5000-ზე მეტი შეხვედრა ჩაატარეს ჩვენმა დელეგატებმა. მეორე მხრივ ოპოზიციას, რომელიც ამ შემთხვევაში სულად რუხად არის გამოსახული, ჩვენ ვნახეთ რომ არც ერთ ოლქში მათ დელეგატი არ ყავდა, არ ყავდათ. Გამსვლელიაში არ ყავდათ რეგიონის წარმომადგენლები, მათ შორის არ ყავდათ ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები და შემდეგ უკვირთ, რატომ ვერ მიიღეს მხარდაჭერა, დიახაც აფხაზეთი და ცხინვალი არის გამოსახული როგორც
ფაქტობრივი იურისდიქციიდან, იურისდიქციის განხორციელების ქვეშ არმყოფი ტერიტორიები, ნაციონალური მოძრაობის დამსახურება არის, რომ ეს ორი ტერიტორია დღეს ოკუპირებული არის და მათ შორის კოდორი და ახალგორი. Dezinformațiis mkhilebam opoziția da opozițiuri televiziebi qualafris kadrebamde miiqvana. Amas ambob Shaua Papuashvili, romelmats dges mkhilebis meotxe seria tsaradgina. Opoziția archevnebis gaqalbebaze saubrob statistika ki ambobs rom 3111 ubanze komisiis 25000-ma opozitsionerma tsevrma mkholod 9 ganskhovebuli azri datsera parulobis darqvevaze ki artserti. Dezinformația numărul 7. Mbraldeblebma ver daadasturas sxvisi piradobis moțmobit xmis micema, verts biuletenebis chaqris faktebi da verts okmebs shoris ganskhovebuli monatsemebi. Tu ke sitqvas arendobian sheudzliat auditis dasknas gaetsnon, romes pirdapir aghnishnavs rom amorchota siebi cesco serverze da chatvirtuli siebi ar erti da igive sxvaoba sieb shoris aris desai dadasturebuli damoukidebeli auditit meore ro dublireba aris teknikurat sheudzlebeli da es dadasturebulia damoukidebeli auditor auditis mier rom amobeshtil amorchota sie aris zustat is sie romelis aris chatsereli verifikatsiis aparatshi dezinformatsia nomeri 5 qalbi exit polebi is rats datsera Edison researchma და ჰარისმა. Ეს არის სტატისტიკურად შეუძლებელი, იმიტომ რომ ზუსტად ეს ხაობა აჩვენებს, რომ მათ გააყალბეს exit poll-ები. Სამწუხაროდ ამ დეზინფორმაციულ კამპანიაში ასევე ჩართულია ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, რომელიც თავის ადმინისტრაციულ რესურსს იყენებს საქართველოს წინააღმდეგ ტყუილის გავრცელებაში. Მხილების პროცესი ფარულობის დარღვევით გრძელდება. ოპოზიცია და მესამე სექტორი პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით იქამდე მიდიან, რომ მათი ლოგიკით არჩევნები უნდა გაოქმდეს მოლდოვაში, პოლონეთში, ბულგარეთსა და ლიეტუვაში, სადაც ბიულეტენები კონვერტში საერთოდ არაა მოთავსებული. შალვა პაპუაშვილმა ამხილა, ის დეზინფორმაციაც თითქოს ამომრჩევლის მობილიზება კანონის დარღვევაა. პირველმა სპიკერმა NDI IRI-ის სახელმძღვანელო წარმოადგინა, რომელიც ოპოზიციამ ვერ აითვისა. Შეადგინეთ ამორჩევლების თქვენი საკუთარი მონაცემთა ბაზა, სახელები, ტელეფონები და ასე შემდეგ. Არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე დაუკავშირდით ყველა მხარდამჭერს და შეახსენეთ, რომ მივიდნენ არჩევნებზე და არჩევნების დღეს მიაკითხეთ და დაეხმარეთ, რომ მივიდნენ უბანზე. Და ბოლოს, დეზინფორმაცია თითქოს მე-11 მოწვევის პარლამენტი ოპოზიციის გარეშე ვერ შეიკრიბება და თითქოს საომე ზურაბიშვილის მოწვევის გარეშე სხდომა ვერ გაიხსნება. დეზინფორმაციის ავტორი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოა, რომელიც მართველი გუნდისთვის რეგლამენტის, კანონისა და კონსტიტუციის უცოდინრობაში რეკორდებს ხსნის. მე-13 დეზინფორმაცია Tarsi, საერთაშორისო გამჭვირვალობის წარმომადგენელი საუბრობდა იმაზე, რომ თითქოს პრეზიდენტის მოწვევის გარეშე პარლამენტი ვერ შეიკრიბება. Იმ შემთხვევაში, თუ პრეზიდენტი წავა საბოტაჟზე და არ მოიწვევს პარლამენტს, თავად პარლამენტი არის ვალდებული, რომ შეიკრიბოს. Სხვანაირი განმარტება ამის უბრალოდ არ არსებობს, ის ვინც სხვანაირ განმარტებას აკეთებს, ან უვიციია, ან მავნებელი. საერთაშორისო გამჭვირვალობა სავარაუდოდ უფრო მავნებელია. Მხილების პარალელურად ოპოზიცია არც დეზინფორმაციის გავრცელებას წყვეტს და მტკიცებულებების წარმოდგენას ისევ გაურბის. Დარღვეული იყო კონსტიტუციური ფარულობის პრინციპი. Გამოვიდეს და აღიაროს, რომ გააყალბეს ეს არჩევნები და წავიდნენ ხელისუფლებიდან. Opoziția ტყუილების გავრცელებით ხალხის გაბრაზებას ცდილობს, თუმცა მცდელობის უკუშედეგებს ქართული ოცნება თბილისის ქუჩებში ხედავს. Მართველი გუნდი განმარტავს, რატომ არის ხალხის არჩევანი ქართული ოცნება. Მოსახლეობის უმრავლესობა მიიღო სწორი გადაწყვეტილება, მხარი დაუჭირა ქვეყანაში მშვიდობას, სიმშვიდის შენარჩუნებას, ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებას, გაძლიერებას და ევროპულ მომავალს. Წამლად ერთი ფოტოსურათი როგორ ვერ გადაიღეს, რომ სადმე ფარულობა იქნებოდა დარღვეული, რომ ყოფილიყო ამას გააკეთებდნენ, მაგრამ მე-10 დღეს აი ამ ყველაფერზე ტირილი და დეზინფორმაციის გავრცელება ნიშნავს ზუსტად მარცხის აღიარებას. Opoziției მიერ გავრცელებულ ცრუამბებს ქართული ოცნება ყოველდღიურად ამხელს. Არჩევნებიდან 10 დღის შემდეგ ოპოზიციური პარტიები პოლიტიკურ ბრალდებებს ვერ გასცდნენ. Ოპოზიციის ეგრეთ წოდებულ მტკიცებულებებს პოლიტიკური პასუხი ქართულმა ოცნებამ უკვე გასცა, როგორც ახლაც ნახეთ, რაც შეეხება სამართლებრივ მხარეს არჩევნების
გაყალბების დასაბუთებას ბრალდებების ავტორების მხოლოდ ნაწილი შეეცდება. Ეს გადაწყვეტილება გამოძიების დაწყებიდან მეექვსე დღეს ჩამოაყალიბეს. Კეთი გრიგორაშვილის სიუჟეტი. Ამოიჩრა ნიღლიაში ხა ეს ახალგაზრდები და მივიდნენ პროკურატურაში და მიიტანონ მტკიცებულებები. Tavis top twinebtan ertat. Opoziciis top twinebma archevnebidan mkholod 10 dghis shemdeg moaxerxes rom prokuraturashi daqebul gamodziebastan ertadert radikals etanamshroma tumtsa. Mamuka Khazaradzes gambedaoba bolomde ver shezdzines da shesabamisat opozitsioneri gamodziebis kitqobs sasamartloshi upasukhebs. Me prokuraturashi ar mival es daqitqva moxteba magistrat mosamartlestan da tsarvadgen im mtkitsebulebebs romlitats დასტურდება მასიური გაყალბება ჩვენ ქვეყანაში. Opoziția s-a întrom de țarut genelim tkicebule bebis gasa jaraubas martueli gundi ukwe didi khani astkhos. S-a cum este dro condat, mamuka Khazaradze top twineps, rom emushavat amaze, hot ambonde ragats sakhagaldebi aqt savse tkicebule bebit, tunda top twinebits miaqolon rom sakhagaldebshi gairkves kargat sagamudzebo uqeba. Mamuka Khazaradzemde prokuraturam braldebebis tsamomqenebeli opozitsiidan gamokitkhvaze araerti madgani daibara. Mat shoris Salome Zurabishvili, tumtsa qvelam tavisive motkhovnil gamodziebastan tanamshomobaze uari maleve tkva. Mizani ki savaraudot tsruchvenebis mitsemis shishia, rats tavis mkhriv sisxlis samartlis danashaulia. Prokuraturashi iaros Shalva Papuashvilma da im maghalchinosnebma, romlebmat kartvel khalks tsartves არჩევანის უფლება. Განვლილი 10 დღის გათვალისწინებით მმართველ გუნდში დარწმუნებულები არიან, რომ მათ ოპონენტებს არჩევნების წინააღმდეგ არც ერთი მტკიცებულება არ გააჩნიათ. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ რადიკალები მორიგი ცრუ კამპანიით მხოლოდ საკუთარი ამომრჩევლის მოტყუებას ცდილობენ. Არანაირი მტკიცებულებები არ არსებობს რეალურად, ეს არის ჩვეულებრივად სისრუის კამპანია. ისინი ცდილობენ, რომ როგორმე სახე შეინარჩუნონ, სახე დაკარგულებმა, შეინარჩუნონ სახე პირველ რიგში თავიანთავ მომრჩევლების წინაშე, იმიტომ რომ მთელი კამპანიის განმავლობაში საკუთარ ამომრჩევლებს ატყუებდნენ, ეუბნებოდნენ, რომ იგებდნენ, რაღაც მაგარი პოზიციები ჰქონდათ, გაყალბებულ კლუბებს აჩვენებდნენ, გაყალბებული ეგზიტ პოლები წარუდგინეს საზოგადოებას, მერე გამოვიდნენ და რა ვიცი, ყველას და ყველაფერს დააბრალეს არჩევნების წაგება, ხალხს ლანძღავდნენ, თავიანთ ამომრჩეველს ლანძღავდნენ, ჯენზის აყენებდნენ შეურაცხყოფას ახალგაზრდებს, თითქოს ახალგაზრდებმა წააგებინეს არჩევნები. საკუთარი თავის, თავიანთი თავების გარდა ყველას და ყველაფერს დააბრალეს და თუ კი რაიმე აქვთ მტკიცებულება, კაცო, სანამ პროკურატურაში მივლენ და იქ მიიტანონ, ხალხსაც აჩვენონ და წარუდგინონ. დიდი ეჭვი არსებობს, რომ ისინი ისე იმავე ვიდეოებს მიიტანენ, რაც ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა გამოაქვეყნა, სადაც მაგალითად დარღვევად წარმოგვიჩინე, რომ პასპორტიდან თურმე მონაცემები ხელით შედის შესაბამის ელექტრონულ მოწყობილობაში და ამით ხდება ამორჩევლის გადამოწმება შესაბამის ბაზაში. თუ ეს გონიათ მათ დარღვევები და ამ საფუძვლებს ცდილობენ, რომ ჩვენს ქვეყანაში გადატრიალონ ლობისტელობა ჰქონდეთ, მაშინ კარგად ყოფილა მაგათი საქმე. კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ ელემენტარულად მათყუარები არიან. ბრალდებები მტკიცებულებების გარეშე, მალე გაირკვევა, რის წარდგენაც შეძლებს სამართალთან მდუმარე ოპოზიცია გამოძიებისთვის. Რა საფუძველი აქვს ოპოზიციის მიერ შექმნილ ამბავს იმის შესახებ, რომ თითქოს საარჩევნო ბიულეტენის არასაკმარის მასის ქემ მარკერის სიმკვეთრემ თუ კიდევ სხვა მიზეზებმა მათი მტკიცებით ხმის მიცემის ფარულობა დაარღვია. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ სადემონსტრაციო ვიდეო მომზადა, რომელიც აჩვენებს, რომ ჩარჩო ფორმის გამოყენებისა და ბიულეტენის სწორად მოთავსების შემთხვევაში ხმის ფარულობა გარანტირებულია. ბოლო დღების განმავლობაში ვრცელდება ინფორმაცია იმის შესახებ, რომ 26 ოქტომბრის არჩევნებზე უბნებზე ფარულობის პრინციპი ირღვეოდა. მე ხელთ მაქვს ბიულეტენის და ჩარჩო კონვერტის ნიმუში, რომელიც საგანგებოდ ისე შევავსე, რომ ბიულეტენის უკანა მხარეს მარკერის კვალი ჩანს. ახლა ჩარჩო კონვერტის გამოყენებით მოვათავსებ ბიულეტენს ხმის მთვრელ აპარატში. Იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც ბიულეტენზე უკანა მხრიდან ჩანს მარკერის კვალი, როგორ მოხდება ჩარჩო კონვერტის დახმარებით ბიულეტენის მოთავსება ხმის მთვრელ აპარატში. Ასევე საგანგებოდ მე მოვამზადე კიდევ რამდენიმე იგივე წესით შევსებული ბიულეტენი და მინდა რომ ასევე მოვათავსოთ ისიც ხმის მთვრელ აპარატში. Და კიდევ ერთი. იგივე პრინციპით ხედავთ, რომ
ბიულეტენის უკანა მხარეს მარკერის კვალი ჩანს, თუმცა ჩარჩო კონვერტის გამოყენებით, რაზეც საარჩევნო ადმინისტრაცია საუბრობს, ჩარჩო კონვერტის გამოყენებით ისე იყო შესაძლებელი ხმისმრელ აპარატში ბიულეტენის მოთავსება, რომ ფარულობის პრინციპი არ ყოფილიყო დარღვეული. Როგორც თქვენ ხედავთ, ფარულობის პრინციპი არ ირღვევა, შესაბამისად ეს ყველაფერი ცრუ ინფორმაციაა. Compania Smartmatic-ი, რომელიც სხვადასხვა ქვეყანაში ელექტრონული არჩევნების ჩატარების დიდი გამოცდილებით გამოირჩევა და რომლის აპარატურაც გამოყენებული იყო 2024 წლის საქართველოს საპარლამენტო არჩევნებზე, საკუთარ ვებგვერდზე მნიშვნელოვანი ინფორმაციას აქვეყნებს. კომპანიის ცნობით, საქართველოს ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ელექტრონული ტექნოლოგიების და სერვისების გამოყენებით საკვანძო საარჩევნო პროცესის მოდერნიზება წარმატებულად შეძლო. Ახალი ტექნოლოგიების ეფექტიანობა იმ ფაქტმაც დაადასტურა, რომ უნაკლოდ მოწყობილობების 99.7%-მა იმუშავა. Smartmatic-ი IRI-ის წინასწარი დასკვნიდან ამონარიცად საქვეყნებს, სადაც წერია, რომ საარჩევნო უბნები და ახალი ტექნოლოგიით კენჭისყრა კარგად იყო ორგანიზებული. ასეთი ტექნოლოგიების დანერგვა მრავალი დაინტერესებული მხარის მიერ იყო მხარდაჭერილი, ეს კი ამონარი დეუთოს წინასწარი დასკვნიდან. ცნობისთვის, კომპანია Smartmatic-ი საარჩევნო ინდუსტრიაში გლობალური ლიდერია და 30-ზე მეტ ქვეყანაში აქვს საარჩევნების მოდერნიზების გამოცდილება, მათ შორის დიდ ბრიტანეთში, ამერიკაში, ესტონეთში, ბელგიასა და კიდევ სხვა ქვეყნებში. Centralurma საარჩევნო კომისიამ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე Smartmatic-ის ტექნოლოგიებისა და სერვისების გამოყენებით ძირითადი საარჩევნო პროცესების მოდერნიზება წარმატებით მოახდინა. Საერთაშორისო დამკვირვებლებმა აღნიშნეს ტექნოლოგიის სანდოობა. Საერთო ჯამში საარჩევნო უბნები კარგად იყო ადმინისტრირებული და კენჭისყრის ახალი ტექნოლოგიის დანერგვა ისე შესრულდა, როგორც დასახული იყო. ნათქვამია საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის წინასწარ ანგარიში. Წყაროს კოდისა და სისტემების სიღრმისეული მიმოხილვის შემდეგ აუდიტორ რემას Smartmatic-ის ოპტიკური სკანირების და ამომრჩეულთა საიდენტიფიკაციო ერთეულების სათანადო ფუნქციონირება დაადასტურეს. Პირველად უმეტეს საარჩევნო უბნებზე ელექტრონული მოწყობილობები გამოიყენეს ამომრჩეულთა იდენტიფიკაციის, დათვლის, წინასწარი შედეგების დადგენისა და გადაცემის მიზნით. ამ ტექნოლოგიების დანერგვას დაინტერესებულ მხარეთა უმრავლესობამ დაუჭირა მხარი, ნათქვამია ეუთოს წინასწარ ანგარიში. Smartmatic-ის აღმასრულებელმა დირექტორმა ანტონიო მუგიკამ საქართველოს მიღწევა შეაქო. ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ არაჩვეულებრივი ამოცანა შეასრულა. მოდერნიზაციის ამ ძალისხმევაში საქართველოს მხარდაჭერა ჩვენთვის პატივია. გვარამია სკარვებიდან ხაზარაძის გეგმამდე, რადიკალები, რომლებიც გეგმიდან გეგმამდე, გეგმის გარეშე თბილისის ქუჩებში დადიან. ის რაც ახლა ოპოზიციას სჭირს, მართველი გუნდისთვის უკვე ნანახის რეალია და პარალელს 2020 წლის არჩევნების შემდეგ გამვითარებულ მოვლენებთან ავლებს. გამარჯვებულები მიიჩნევენ, რომ დამარცხებულ ოპოზიციას, რომელიც იმას იზამს, რასაც გარედან დაავალებენ, გეგმა ვერ ექნება. მეგინარ საუდის რეპორტაჟი. გეგმა ვარ ჩვენ. ამ მრავლის მთქმელი გზავნილებით ცდილობენ რადიკალები მცირერიცხოვანი მხარდამჭერები გეგმის არსებობაში დაარწმუნონ. მათი სცენარი უცვლელია, უარგუმენტო პროტესტი და გეგმის არარსებობის მსვლელობით გადაფარვა. ორი დღეა ოპოზიცია ხალხს უმისამართოდ დაატარებს და ახალსაც ვერაფერს სთავაზობს. რადიკალური ოპოზიცია იქამდე მივიდა, რომ ლიდერებს მათივე ორგანიზებულ აქციაზეც აღარ უსმენენ. ჩვენი მთავარი სლოგანია: ვითხოვთ ახალ არჩევნებს. თქვათ ერთად: ვითხოვთ ახალ არჩევნებს. საპროტესტო მუხტის აწევას კი ისეთი გამოგონილი მიზეზებით ცდილობენ, რომლისაც თავადაც არ სჯერათ. გაზი გამოუშვა, ვიღაცამ აი აქ ზემოთ გაზი სუნია საშინელი, ხუთავი გაზი. პარლამენტის წინ შეკრებამ, რომ არ გაამართლა გუშინ ხალხს, ისევ სხვადასხვა მიმართულებით მსვლელობისკენ მოუწოდეს. მომდევნო აქცია კი დღეისთვის დაანონსეს სპორტის სასახლესთან, თუმცა შეკრების დროც და ადგილიც დილით ისევ შეცვალეს. ხვალ დღის ორ საათზე ჩვენ სპორტის სასახლესთან შევიკრიბებით. მივიდეთ სააპელაციო სასამართლოსთან. დაბნეული ოპოზიციის არათანმიმდევრულობით დაბნეული მოქალაქეები რადიკალებს ვეღარ ეწევიან. აქციის რამდენიმე მონაწილე პირვანდელ მისამართზე სპორტის სასახლესთან მივიდა და ადგილზე გაიგო, რომ შეკრების მისამართი შეიცვალა. უცვლელი სცენარით მიმდინარეობდა აქცია სააპელაციო სასამართლოსთანაც. ისევ ვერაფერი მოიფიქრეს და მსვლელობით დიდუბისკენ დაიძრნენ. გეგმის არარსებობა ისევ არაღიარეს და სასოწარკვეთილებმა რამდენიმე ქუჩა გაიარეს. აქციებზე არჩევს ნიკა გვარამია, რომელიც სულ რამდენიმე დღის წინ პროტესტისთვის კარვებს აგროვებდა. სად არის დაანონსებული კარვები, ამას ვერ ხსნიან ოპოზიციაში. გუშინ კარვები არ იყო. ეს არის ჩემ პასუხი.
გუშინ რა იყო საზოგადოებამ უკვე კარგად იცის, თუმცა უცნობია რას გეგმავს ოპოზიცია მომავალში. Უცვლელია ხაზარაძის ამბიცია, რომელსაც მეორე დღეა გეგმად საკუთარი თავი ესახება. გეგმებზე ვერ საუბრობენ სხვებიც. ხვალინდელს ვიტყვით დღეს, ზეგ რას ვაპირებთ ვიტყვით ხვალ, მაგრამ იცოდეთ, რომ ჩვენი პროტესტი მოიკრებს უფრო და უფრო ძალებს. გეგმა ვარ მე და თქვენ. Დამარცხებული ოპოზიციის ნაბიჯები, რომ უკვე კარგად ცნობილი სცენარია, ამაზე სახელისუფლებო გუნდი საუბრობს. Რადიკალების უგეგმო პროტესტის სერიოზულად შეფასება უჭირთ და ამბობენ, რომ საინტერესოა არა ქართული ოპოზიციის, არამედ მათი პატრონების გეგმები. გეგმა ვერ ექნება იმ ხალხს, რომლებიც იმართებიან სხვებისგან. Გეგმა სხვებს აქვთ. აი სხვების გეგმა რაც იქნება და რასაც ეტყვიან, ზუსტად ისე მოიქცევიან. Დააკვირდით, ხო ამბობენ ახლა გადაჭრით არ შევალთ და ასე შემდეგ. გაიხსენეთ მე 2020, როგორ გადაჭრით საუბრობდნენ. Მე ნახეთ, როგორ მოიქცნენ და რატომ მოიქცნენ მაშინ. Ახლა ზუსტად იგივე მოხდება. Არც თავმოყარეობას გაუფრთხილდებია, როგორც მაშინ პუფებივით შემოვიდნენ, ხო? სადაც თავმოყარე ადამიანი ასე მოიქცეოდა, არა. Არც ის თავმოყარეობა იყოთ, რომ ხელფასები მოითხოვეს შემდეგ. Გუშინ თავად ხალხმა გასცა პასუხი იმ აბნეულ ლიდერებს, რომლებიც საკუთარ დაპირებებში ციხლართებიან. Დამიჯერეს და სპორტის სასახლესთან აღარ მიდიან. ფოთოლს აღარ ჩამოაგდებენ. ოპოზიციისთვის ორშაბათით შაბათია, სამშაბათით შაბათია, სულ შაბათია ოპოზიციისთვის და თავარი ის არის, რომ გეგმა თქვეს, რომ არის ხაზარაძე. ესე იგი ოპოზიციის გეგმა ყოფილა მამუკა ხაზარაძე. კი ბატონო, მე მშვიდობაში მოახმაროთ. Ჩვენი გეგმა იყო და არის ქვეყნის განვითარება, გაერთიანება, ეკონომიკის წინსა და სუვერენიტეტი. ნიკა გვარამიას კარვების ნაცვლად წარადგინეს მამუკა ხაზარაძის გეგმა, ანუ ყოფილა მამუკა ხაზარაძე. Რადიკალების უმისამართო სეირნობა ქუჩებში, თავდაპირველად დაანონსებულ ადგილამდე, სპორტის სასახლემდე მივიდა და იქვე დასრულდა. Სარჩევნო პროცესის საბოტაჟი და ამომრჩევლისთვის ხმის მიცემის პროცესში ხელის შეშლა. ისინი საარჩევნო უბანზე მომხდარ ფიზიკურ ანგარიშზე საუბარი ნაციონალებს კვლავ არ სურთ. კადრების გაშიფრვის შედეგად კი დადგინდა, რომ მოძალადეები ახმეტაში ცხოვრობენ. რა მიზნით ჩამოიყვანეს ისინი თბილისში? ამ კითხვას ოპოზიციაც და კადრებში ამოცნობილთა ოჯახებიც ისევ გაურბიან. მარიამ ბუღაძე კი ამბობთ. შევისწავლე გეტყვით. Agoniaში მყოფ ოპოზიციას თავის მართლება უჭირს. Მეათე დღე არ აქვთ კითხვაზე პასუხი, რას აკეთებდნენ არჩევნების დღეს ახმეტიდან ჩამოსული მათი ეგრეთ წოდებული ზონდერები თბილისში. Თუმცა კადრებით მათი სამოქმედო გეგმა და პროვოკატორთა ვინაობა გამჟღავნდა. მაგამეთ ხანგოშვილი და მუსლიმ ბაღაკაშვილი იმ ჯგუფის წევრები არიან, რომლებმაც ისანში საარჩევნო უბნებთან ქართული ოცნების მხარდამჭერებზე ფიზიკურად იძალადეს. მოძალადეებზე დასმულ კითხვას თინა ბოკუჩავა ისევ ტრიბუნიდან გაექცა. გამოგონდა ისანში ახმედიდან ჩამოყვანილებს ქალბატონო თინა, ამაზეც უნდა გითხოთ. Ორი ადამიანი თუ ვინმე ძალადობდა ქვეყანაში, ეს იყო ქართული ოცნება და შესაძლოა ჩვენი წარმომადგენლები იცავდნენ თავს. თავდასხმაში მონაწილე მაგამეთ ხანგოშვილის ოჯახის წევრები არ უარყოფენ ფაქტს, რომ ხანგოშვილი არჩევნების დღეს ინციდენტისას თბილისში იმყოფებოდა, თუმცა ამბობენ, რომ მან გეგმის შესახებ არაფერი იცოდა. ბავშვია იქ, სადაც ბიჭები წავიდნენ, იქ ალბათ იქ იმათთან ერთად წავიდოდა. Იმან არაფერი არისოდა. ამიზნით იმყოფებოდა ამ არჩევნების დღეს თბილისში? აი კითხები არ გიჩნდებათ? აი მუშაობდნენ, იქ მუშაობდნენ ალბათ, იმიტომ ბიჭები იქ ვიყავითო და არანაირი კავშირი არ მქონდაო არც იმათთან და არც ამათთან. მსგავსი რამ თუ მოხდებოდაო, არ წავიდოდიო, ეგ რომ ცოდნოდაო. კადრებით დასტურდება, რომ ძალადობა ნაციონალური მოძრაობის მიერ იყო პროვოცირებული. გეგმაში კი არჩევნების დღეს საბოტაჟის მოწყობა შედიოდა. ქაოსის სურათს ქმნიან იმისათვის, რათა ეს სადღაც ევროპაში მოხდეს ანგარიშებში. ვიღაცამ თქვას ტრიბუნიდან, რომელიც არ დაგიდებს, რომელი მხარე ტყუანია და რომელი მხარე მართალი. ოპოზიცია ცდილობდა რაღაცნაირად ჩრდილი მიეყენებინა და ზიანი მიეყენებინა საარჩევნო პროცესისთვის და ძალადობის რაღაც ფაქტები დაფიქსირებული იყო. ამ ძალისთვის მთავარია მოხდეს რაიმე არეულობა. ეს არის ჩვეულებრივი ხელწერა, როდესაც რადიკალური ოპოზიცია თავს არიდებს პასუხების გაცემას და მათი მთავარი ხელწერა არის, რომ გამოიგონონ შეთხზან ამბავი და შემდგომ დისტრიბუცია გააკეთონ ცრუ ინფორმაციას. თავდასხმის შემდეგ, რომლის შედეგადაც ქართული ოცნების სამი მხარდამჭერი საავადმყოფოში მოხდა, 10 დღე გავიდა, თუმცა NGO-ებსა და საერთაშორისო პარტნიორებს ძალადობა არ დაუგმიათ. რა თქმა უნდა, ვცდილობთ, რომ
როგორც ხელისუფლება, უფრო კონცენტრირებული ვიყოთ ხოლმე, რომ საარჩევნები შესაბამისად ჩატარდეს, ოდესაც ჩვენს მიმართმედის დარღვევები, ამას თითქოს თვალს უხუჭავენ ხოლმე სხვები. თბილისში ამას ძალიან კარგად ხედავდით, ოდესაც უბნიდან უბანზე დადიოდნენ, იმისთვის რომ მოეწყოთ პროვოკაციები. Da, განცხადებები დაჭირდა შემდეგ ჩვენი მხრიდან, რომ ვიცოდით ზუსტად რა ჯგუფები იყვნენ და როგორ გადაადგილდებოდნენ და იმ წუთშივე შეწყდა პროვოკაციები. Ეს იყო მიზანი, რომ დაეშინებინათ, შეურაცხყოფა მიეყენებინათ, ფიზიკური დაპირისპირებები ყოფილიყო, შეექმნათ სურათი თავიანთი ტელევიზიების თანდასწრებით, რომ თითქოს რაღაცა უბედურება ხდება, არადა კონკრეტულად იმ უბნებზე ხდებოდა დაძაბულობა და პროვოკაციები, სადაც მათი ტელევიზიები იმყოფებოდნენ. Ის რისი აღიარებაც რადიკალებს არ სურთ ფაქტებით არაერთხელ დამტკიცდა. Არჩევნების დღეს დამარცხებული ოპოზიცია დაძაბულობის ხელოვნურად შექმნას ცდილობდა. მიზანი კი არჩევნების დისკრედიტაცია იყო. Არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებული ბრალდებები დასაბუთებული არ არის. Ეს ხორხე გონსალეს გალარცას სიტყვებია, რომელიც 26 ოქტომბრის არჩევნებს საერთაშორისო დამკვირვებლის სტატუსით უწევდა მონიტორინგს. მან არჩევნებთან დაკავშირებით სტატია გამოცემა The Critic გამოაქვეყნა. მისივე თქმით, ყველა უბანზე, სადაც საარჩევნო პროცესს აკვირდებოდა, გამჭვირვალე პროცესის მომსწრე იყო. ეუთოს სადამკვირვებლო მისიის მიერ შედეგების აღიარების მიუხედავად კი სალომე ზურაბიშვილმა დაუსაბუთებელი პრეტენზიები გააჟღერა, რასაც ევროპელ დიპლომატთა ნაწილი შეუერთა, ამბობს ხორხე გონსალეს გალარცა. Შაბათის შედეგი იმდენად ნათელი იყო ჩვენთვის, რამდენადაც აუტანელი იყო უცხოური ნიუსრომებისთვის, არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის და კანცელარიებისთვის. Თუ დასავლური მედიდურობა არ გაქრება მათთვის, თავზარდამცების შედეგების შემდეგ გაძლიერებული შეშფოთება მხოლოდ საქართველოს წესრიგს არ დაარღვევს. ოპოზიციის უსიამოვნო სიტუაციაში ყოფნა დიდწილად მათივე დამსახურებაა. მათ ვერ შეძლეს ერთი ფიგურის ქვეშ გაერთიანება. სამაგიეროდ დაიყვნენ 4 პლატფორმად, რომლებიც უფრო მეტად იბრძოდნენ პიროვნებების, ვიდრე ფასეულობების გამო. Რისკი იმისა, ფერადი რევოლუცია გადაიზრდება რაღაც უფრო ბნელში, გამარჯვების მეტ შანსს უფრო ცივ თავებს აძლევს. ამომრჩევლები კომფორტულად გრძნობდნენ თავს ახალი ტექნოლოგიის გამოყენებისას, რის შედეგადაც დეცენტრალიზებული უბნებიდან თითოეული შედეგი სკანირდებოდა და იგზავნებოდა თბილისში მათი 90%-ის ხელით ხელახალი გადათვლისთვის. Машин როცა გლობალურად საარჩევნო პროცესის მიმართ ნდობა ეცემა, დასავლეთის ქვეყნების უმრავლესობას შეუძლია ისწავლოს საქართველოს საარჩევნო მოდერნიზაციისგან, რამაც წინა წლებში დაფიქსირებული შეცდომები მკვეთრად შეამცირა. Თუ ერთ-ერთი ყველაზე პროდასავლური მთავრობა მხარს უჭერს პოლიტიკას, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანებას აფერხებს, მაშინ დასავლეთმა იმის ნაცვლად, რომ იგი რუსეთის ხელში ჩააგდოს, სარგე უნდა იყიდოს. ამავდროულად მის შიგნით არსებულმა განსხვავებულად მოაზროვნეებმა უნდა გააორმაგონ ძალისხმევა ევროპის შესაცვლელად და მასში საქართველოს მომავლის უზრუნველსაყოფად. Radikalebis ormagi standard da politikuri spektakli opozitsia mati mokavshiri arasamtavrobuebi da utsxveli politikosebis natsili sakartveloshi chatarebuli archevnebis shepasebisas eutolodiris dasknas ishveliebend da archevnebis gaqalbebaze mtkitsebuleba terminebis tavisuphalisa da samartlianis archatseras iqenemen opozitsiis logika ise eutolodirma gaanadgro rodesats es terminebi arts moldovis saprezidento archevnebis shepasebisas gamoiqena rodesats amori archevnebis dasknebis shedarebis shesakheb saobrobt opozitsia kitkhvas გაურბის ან იმეც ესმის თავს. მაკაბულაძე კი ამბობთ. Ადმინისტრაციული რესურსის ბოროტად გამოყენება, ხმისმიცემის ფარულობის დარღვევა, დაუბალანსებელი მედია გაშუქება. ეს არასრული ჩამონათვალია იმ მძიმე დარღვევების, რომელზეც ეუთო ოდირი მოლდოვის საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინასწარ დასკვნაში წერს. საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციის მომზადებულ ანგარიშში არ არის გამოყენებული ისეთი ფრაზები, როგორიცაა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები. ეს კი ეუთო ოდირის სტანდარტია. Მოქმედი პრეზიდენტი ადმინისტრაციული რესურსების ბოროტად გამოყენებით სარგებლობას განაგრძობდა, თუმცა პირველი ტურისგან განსხვავებით მეორე ტურში მას გაცილებით პატარა მასშტაბები ჰქონდა. ეს ორივე კანდიდატს თანაბარ შესაძლებლობებს არ აძლევდა. მეორე ტურში კამპანიის ზოგადი რეგულაციების გამოყენება მურთიერთ გამომრიცხავი დებულებებით და ბუნდოვანება გამოიწვია, რამაც კამპანიის შესაძლებლობები და სამართლებრივი დაცვის საშუალებების ეფექტიანობა შეზღუდა. გარდა ამისა, ფინანსური ანგარიშგების ზედმეტმა მოთხოვნებმა კამპანიის დაფინანსების მეორე ტურის გამჭვირვალობაზე მოახდინა გავლენა.
საქართველოში ქართული არჩევნების შეფასებისას კი ყველაზე მეტს რადიკალები სწორედ ეუთო ოდირის დასკვნაზე აპელირებდნენ და საზოგადოებას ატყუებდნენ, რომ ანგარიშში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩანაწერის არარსებობა არჩევნების არალეგიტიმურობას ნიშნავდა. თუმცა სიცრუეში ოპოზიცია ჯერ ეუთო ოდირმა, შემდეგ კი მმართველმა პარტიამ ამხილა. ტყუილს მოკლე ფეხები აქვს, განსაკუთრებით რადიკალების ტყუილს. ესეც მოკლევადიანი ტყუილი არის, რომელიც სამწუხაროდ არ ამხოლოდ ენჯიოების გამოიცხადეთ, არამედ ზოგიერთი უცხოელი აქტორის მხრიდან ეს ესე ვთქვათ ტერმინები თავისუფალი და სამართლიანი იყო თუ არა გამოყენებული ეუთო ოდირში. ამ ტყუილმა კიდევ ერთხელ გაჟონა. ამ ლოგიკას თუ მიუყვებით ჩვენი ენჯიოების თუ ზოგიერთი უცხოელის, მაშინ მოლდოვის არჩევნების არ იყო თავისუფალი და სამართლიანი და თქვენ წარმოედგინეთ, აი ორ დღეში დაიდება ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნების შეფასება და იქაც ეუთო ოდირი არ შეაფასებს ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებს, როგორც თავისუფალს და სამართლიანს. ისინი კი ვინც სულ ცოტა ხნის წინ არჩევნების გაყალბების დასადასტურებლად ეუთო ოდირის დასკვნებს იშველიებდნენ, დღეს ან კითხვა არ მოსწონთ, რატომ ატყუებდნენ მოქალაქეებს, ან კიდევ პოლიტიკურ დემაგოგიას მიმართავენ. გიორგი ვაშაძე ტრადიციულად არაჯანსაღ ამბიციებს იქამდე მიჰყავს, რომ ტელეკომპანია იმედის პირდაპირ ეთერს ითხოვს. რა ეუთო ოდირის დასკვნებს? ეგ არის ტყუილი, სიყალბე. ჩამთეთ პირდაპირ ეთერში. მმართველი პოლიტიკური ძალისთვის რადიკალების და მათი დამკვეთების ორმაგი სტანდარტი დიდი ხანია ცნობილია. ამიტომ არავის უკვირს, რომ ის, რაც ევროპას ეპატიება, საქართველოსთვის უპატიებელია. უმრავლესობის წევრებისთვის მოკლევადიან ეფექტზე გათვლილი ტყუილებიც ოპონენტებისგან მხოლოდ იაფფასიანი პოლიტიკური სპექტაკლის ნაწილია. ყველაფერი ეს არის მხოლოდ ოპოზიციის მანიპულაციები, რომლესაც აქვს ძალიან მოკლევადიანი მოქმედების პერიოდი და საზოგადოებისთვის ძალიან მალე ყველაფერი ხდება ცნობილი. საკუთარ მარცხს, საკუთარ თავს ხომ არ დააბრალებენ და ცდილობენ, რომ განტევების ვაცი იპოვონ და განტევების ვაცის პოვნა არ გამოუვათ არც ქართულ ხალხში, არც ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, არც სასამართლოში და მით უმეტეს, რომ არც ქართულ ოცნებაში. ორმაგი სტანდარტები, რომ არსებობს ამაზე საზოგადოება გო შეთანხმდა საქართველოში, სამართლიანი სიტყვა აქ არ გამოიყენა ეუთო ოდირმაო, არც მოლდოვაში არ გამოიყენა ეს სიტყვა. და ამიტომ მოლდოვაში ლეგიტიმაციის გარეშე დარჩა არჩევნები. რადიკალებმა მიზანმიმართული ტყუილები მას შემდეგ დაიწყეს, რაც არჩევნებიდან მეორე დღეს საქართველოში ჩატარებული საპარლამენტო არჩევნების შესახებ ეუთო ოდირის დასკვნაში ვკითხულობთ, რომ არჩევნები ჩვენს ქვეყანაში კონკურენტულ გარემოში ჩატარდა. საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციამ აღიარა, რომ ქვეყანას არჩეული ხელისუფლება ჰყავს. რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ უკანონო დაკავებული ხაჯარათ ახლედიანი და გიორგი რომელაშვილი თავისუფლები არიან. ისინი ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე იმყოფებიან. ინფორმაციას სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ავრცელებს. საქართველოს მოქალაქეების გათავისუფლების პროცესში აქტიურად გამოიყენებოდა როგორც საქართველოში ევროკავშირის მონიტორინგის მისიის ცხელი ხაზის მექანიზმი, ისე ცენტრალური ხელისუფლების ხელთარსებული ყველა რელევანტური ინსტრუმენტი. საქართველოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ ახლედიანისა და რომელაშვილის გათავისუფლების საკითხი მწვავედ დააყენა ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების ფორმატის ფარგლებში. ქართული მხარე ოკუპირებულ რეგიონებსა და საოკუპაციო ხაზის გასწვრივ ყველა დესტრუქციულ ქმედებაზე პასუხისმგებლობას საოკუპაციო ძალას აკისრებს. დევნილთა ეკომიგრანტთა და სარსებო წყაროებით უზრუნველყოფის სააგენტო იძულებით გადაადგილებულ 600 მეტ ოჯახს სოფლად სახშეუძენს. სია სააგენტოს ვებგვერდზე გამოქვეყნდა. მიმდინარე წელს უკვე 1130 მეტ დევნილ ოჯახს გადაეცა საცხოვრებელი ფართი და ეს პროცესი ისევ გაგრძელდება. ნინი მაისურაძე კი ამბობთ. ეს არის ჩვენი სახლი, ახალი საცხოვრებელი, რომელიც დევნილთა სამინისტრომ სოფლად სახლის პირობებში შეგვისყიდა. ეტაპობრივად ვაკეთებთ რემონტს. სამაჩაბლოდან დევნილმა თეაკასრაძემ 2008 წლის ომის შემდეგ არაერთი ქალაქი და სახლი შეიცვალა. წლების შემდეგ კი დევნილთა სამინისტროს პროგრამის ფარგლებში საკუთარი სახლი შეიძინა და ერთი წელია სამტრედიაში, სოფელ იანეთში ოჯახთან ერთად ცხოვრობს. ამბობს, რომ გადაწყვეტილებით კმაყოფილია, რადგან სოფელში განვითარების ბევრი შესაძლებლობა აქვს. მე ძალიან მინდოდა ისედაც საერთოდ თავიდანვე სოფელში. მეტი შესაძლებლობაა სოფელში, რაღაცა ამ პირობებით მიწის ნაკვეთია და რაღაცა და შეიძლება რაღაც მოიყვანო მოსავალიც. ან ყავდეს შინაური ცხოველები და ფრინველები, საუკეთესო გადაწყვეტილებაა ჩემი გადმოსახედიდან. ჩემით ვერ მოახერხებდი არ იყო ამდენი შესაძლებლობა. ამიტომ ისარგებლე ამ პროგრამით.
Asradzeebis ojaxis mskavsat soplat saxlis programit kidav 603 ojaxi isargebleps. Matisia uko saagentos webgvertzia gamoqveqnebuli akhla ojaxebma 6-tvian vadashi sakartvelos nebismier regionshi sasurvelis saxli tavadve unda shearchion. Satskhovrebis shesqidvistvis gamoqopili tanxaki ojaxis suladobis gatvalistinebit ganisazghreba. Momentul 60 milion larze mete ikne bagamo copile, da, ce o gramdenime celiani programa am cutrit, sadat, sakmaut didi tanhebi ikne ba, cea de boli mobilize boli, hele sulebis mhridan. Daniel Tatius Ghirsauli საცხოვრებელი პირობების შექმნა მთავრობის პრიორიტეტია, ამიტომ სოფლად სახლის შესყიდვის პროგრამის ფარგლებში სააგენტო იძულებით გადაადგილებული ოჯახების განაცხადებს მუდმივად იღებს. მიმდინარე წელს ახალი საცხოვრებელი 1022 დევნილ ოჯახს უკვე გადაეცა. Წლის ბოლომდე მათ შეიძლება წარმოადგინონ სახლები დევნილთა სააგენტო ჯანდაცვის სამინისტრო შეუსყიდის ახალ სახლებს. Ეს პროექტი უკვე დიდი ხანია მუშაობს სააგენტოში, ძალიან წარმატებულია და გაგრძელდება მომავალ წლებშიც. Სოფლად სახლის პროგრამის პარალელურად დევნილთა განსახლების მიზნით საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა საქართველოს 5 ქალაქში, თბილისში, ქუთაისში, ზუგდიდში, რუსთავსა და ბორჯომში მიმდინარეობს. ორივე პროგრამის ფარგლებში საცხოვრებელს ჯამში 13000 დევნილი ოჯახი მიიღებს. Tbilisis meria Chugurets rayonshi Khudadovis tqis aghdgena ganakhlebasa da tqeparkis moqobas iqebs. Territoriaze dagegmilia 4000-ze meti dziri mtsvan energiis dargva da sarzqavis sistemis moqoba. Nin Chubinidze giambot. Ძველი ტყის ახალი სიცოცხლე ხუდადოვის ტყეპარკის განახლების კონცეფცია უკვე შემუშავებულია და გეგმის მიხედვით აღდგენა რამდენიმე წლის განმავლობაში გაგრძელდება. Მასშტაბურ გეგმაზე თბილისის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურმა ურბანისტებთან და სტუდენტებთან ერთად იმუშავა. Mis gășeam să acum devreu urbania în cartea sebului, nazal de Davis Raioni, Cookie, Asfalt, Subani, da, da, hlobit, nahior miliona Adamian Amde, Moichmars, și în cum știu Downtown deba, es parki. Teritoria moicios randenime sva-da-sva funcțiur zonas. Es zone bi ikneba gasertobis zona, romelshi cheva sabavsho sivrceebi, sportuli sivrceebi, sportuli zona ikneba sva-da-sva moednebit. Tbilisis piltoba tsodebuli Khudadovis tqe, romelis 100 hektarzia gashenebuli, Tbilisis ert-ert mtavar da mnishnolovan mtsvane zonas zarmoadgens. Ak khelovnurad gashenebul teritoriaze 58% pichvis nargavebit dafarulia. Proiectul ავტორების სხვადასხვა სივრცის მოწყობასთან ერთად, მწვანე საფარის კიდევ უფრო გაზრდას გეგმავენ, რისთვისაც 14000-ზე მეტი ხე დაირგვება. Სამი შემოსულა აქვს ძირითადად ამ პარკს. Ეს პარკი განიხილება თბილისის გენერალური გეგმითაც. Ნუ თითქმის თაცმინდის პარკის ტოლი ტერიტორიაა და გახლავთ უმნიშვნელოვანესი რეკრეაციული სივრცე, მარცხენა სანაპიროზე თბილის არც აქვს ასე დიდი სივრცე საპარკო. Cafe Shadrevani, sportuli de sabavsho moednebi, amfiteatri, autosadgomi, chokburtis moedani, tskhovalebi saserno sivrce da velobilikebi. Proektis mikhedvit es qualaperi tqeparkis aghdgenis ramdenime etapze ganxortsieldeba. Pirl etapze ki Tbilisis byudzhetidan amistvis 3.600.000 lari daikharcheba. 3-4 წელი დაჭირდება მთლიან მოწესრიგებას. Პირველი ეტაპის სამუშაოები დაწყებულია, ეს არის ძირითადი ბილიკი, რომელიც კეთდება, გარდა ამისა მოეწყობა ხამის განათება, მთლიანად მოწესრიგებული იქნება, დაირგება ახალი ხელმცენარეები, ქვედა ზონაში გაჩნდება ატრაქციონები პატარებისთვის, სხვადასხვა სათამაშო სივრცეები. Proiectul მასშტაბურობიდან გამომდინარე ხუდადოვის ტყეპარკის აღდგენა განახლება რამდენიმე წლის განმავლობაში იგეგმება. Საბოლოო ჯამში კი თბილისს კიდევ ერთი უდიდესი მრავალფუნქციური რეკრეაციული ზონა შეემატება.